ავე კიდე ყველაზე გრძელი რაღაც რაც კი მიყიდია ოდესმე. ორი ცალი რაღაც დევს ამაშიც. ერთში დევს მეტმა იცის რა? რა არის ეს? ქეისი. აი ეს ხო მაინც არის iPhone-ის. აი ეს iPhone-ის არის. წინა რაღაც ბანძი ტელეფონის იყო. ეს არის უეჭველი iPhone-ის. თავს დავდებ. ო, აი iPhone-ს არის რაღაც. ეს არის iPhone-ის. ოღონდ არ ვიცი რომელის. ო, ესეთი რაღაცა პირველად ვნახე, ანუ ხო უნდა ეწეროს რა ტელეფონის არის. არც ყუთზე აწერია, არც სად არ აწერია. რავი, iPhone-ს აქვს ესეთი კამერები, რა ვიცი, მე მეტი სხვაგან არ ვიცი. ეს უკანაც iPhone-ის დამახასიათებელი ისაა. რომელიღაც iPhone-ის არის სავარაუდოდ, მაგრამ რომელის აი კამერის განლაგებაზე თქვენ თვითონ მიხვდით რომლისაა. და ეს, რაც მე ეს მე მგონია, ვაიმე, თუ სამზარეულოს რაღაც აქსესუარები აღარ შემიძლია უკვე რაღაც მინდა ამდენი. აჰა. სამზარეულოს აქსესუარები, ეხლა ამას ამოვიღებ და ვეღარ ჩავდებ შიგნით, ვიცი, მაგრამ აჰა. ამოსაღები და რაღაცეები. ნუ კიდე ოთხი ცალი რაღაცა დევს შიგნით.